პასუხისმგებლობას ვიღებ ყველაფერზე, რაც შინაგან საქმე და სამინისტროში ჩემს პერიოდში მოხდა. ეს განცხადება ვანო მერაბიშვილმა ტელეკომპანია მაესტროს ეთერში გააკეთა. როცა წამყვანმა ახალ პრემიერ სანდრო გირგულიანზე ჰკითხა, მერაბიშვილმა უპასუხა, რომ ეს ერთადერთი მძიმე ფაქტი არ იყო, რომელმაც სამინისტროზე უარყოფითად იმოქმედა. შინაგან საქმეთა ყოფილმა მინისტრმა ისაუბრა ბიძინა ივანიშვილზეც, თქვა, რომ მას როგორც პოლიტიკოს არ იცნობს, თუმცა ქვემოქმედების პერიოდში ივანიშვილთან ახლო ურთიერთობა ჰქონდა. რამდენიმე ჩაკითხვის მიუხედავად, მერაბიშვილმა ქართული ოცნების ლიდერი როგორც პოლიტიკოსი არ შეაფასა. პრემიერი მხოლოდ მისი გუნდით შემოიფარგლა. შეკვეთის ეს სისტემა, როცა თითოეულ მოქალაქეს თითოეული იმ პრობლემების გარშემო, რომელიც არსებობს დღეს საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუს დღეს. იმედი, რომ მაესტრო ეთერი ამით ძალიან გაიხსნება ხელისუფლებისთვის და სამასპრობელი ხელისუფლებისთვის განსაკუთრებულად. მე ბატონ ბიძინაზე ერთი რამე შემიძლია ვთქვა. მე მას როგორც პოლიტიკოს არ ვიცნობ. მე მას ძალიან კარგად ვიცნობ, ადამიანს, რომელიც წლების განმავლობაში ეწეოდა ქველმოქმედებას, უფრო მეც გეტყვით. მე ძალიან შიდათ ხვდებოდი მას და მე მას ვეხმარებოდი იმ საქმიანობაში, ვინც ახორციელებდა და მას ვეხმარებოდი, რომ მას თავისი ქველმოქმედება უფრო ეფექტურად განახორციელებინა. ვერ მოსწარეთ როგორც პოლიტიკოსის გაცნობა? მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ როგორც პოლიტიკურად მე შემიძლია შევაფასო მხოლოდ ის ადამიანები, ვინც მის გარშემო არიან. იმიტომ რომ წლების განმავლობაში მე ამ ადამიანს ძალიან კარგად ვიცნობ და გვარებს არ ჩამოვთვლი. მე დაწუნებული ვარო ჩემი შეხედულება ამ პოლიტიკოსებზე, ვინც არიან მის გარშემო იმ კოალიციაში. კოალიციაში ყველა ბატონო. ყველა და თქვენ შეგიძლიათ დაასახელოთ მათი გვარები. მასზე ჩამოყალიბებული ჩემი პოზიცია და საქართველოს მოსახლეობის პოზიცია მე მგონი ემთხვევა. ბატონო, ძირითადად გუნდი, რომლის ერთ-ერთი ლიდერს თქვენ ბრძანდებით, ამბობს შემდეგს, რომ ბიზნეს ევენშულის რუსული ფული, რუსული კაპიტალი, ის არის საგარეო აგრესია. ძირითადად აქცენტი კეთდება პერსონალურად მასზე, როგორც ნეგატიურ პერსონაზე ქართულ პოლიტიკურ სივრცეში. თქვენ მასზე ასეთ წარმოდგენა არ გაქვთ? მე ჩემი შეხედულება ბატონ ბიზნეს უკვე ჩამოვაყალიბე და მე მგონი ამომწურავად მე აღარ უფრო პოზიტიურია მესეჯი დავიწყება დამრჩა, რომ ჩემს აუდიტორს არ შეეძნას არ დარჩეს კითხვა. ჩემი მისალი დამოკიდებულება, როცა მე მასთან მქონდა ურთიერთობა, არა როგორც პოლიტიკოსთან, როგორც ადამიანთან, რომელიც ცდილობდა გარკვეული ქვემოქმედება განხორციელებინა, გარკვეული პროექტები განხორციელებინა, უფრო მივესალმებოდი, უფრო მეტი მე ამაში მონაწილეობდი და მე მას აქტიურად ხელს უწყობდი. ჩვენ შორის იყო ძალიან ხშირი ურთიერთობა, როგორც პირადი შეხვედრები, სატელეფონო საუბრები და მე დიდი სიამოვნებით ვეხმარებოდი მას, რადგანაც ის მე განხორციელების საქმეა ყოფილიყო ხალხისათვის სარგებელის მომტანი. მე მას როგორც პოლიტიკოს ძალიან ნაკლებად ვიცნობ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, სამაგეროდ ჩემ და სამწუხაროდ ვიცნობ ბევრი ადამიანს, ვინც მის გარშემოა, ვინც აყალიბებს მე მგონი მის პოლიტიკურ შეხედულებებს და ადამიანებზე მე თან ჯერჯერობით ერიდებით პერსონალურად მასზე ნეგატივის თქმას. არ გაგიცნიათ როგორც პოლიტიკოსი? თქვი, მის თქმას მიყვარს. ბატონო ვანო, ბატონო ბიძინამ და მისმა გუნდმა, რომელიც თქვენ ნაკლებად მოგწონთ, თქვა არაერთხელ, რომ თქვენ აიღეთ მათი პროგრამა, უკვე გამოქვეყნებული, გამრავლეთ 4-ზე, მოიპარეთ პირდაპირ თქვა ეს და გაუზიარეთ საზოგადოებას როგორც თქვენი საკუთარი. როგორ მოასწარით ერთ დღეში პროგრამის დაწერა? მე დაბინო გიძახთ, რომ მე არ გავაკრიტიკებ არცერთ ჩემ ოპონენტს. თუ მის საარჩევნო პროგრამაში იქნება ჩვენი პროგრამიდან რაიმე გამეორებული, პირიქით ეს არის ძალიან კარგი. ჩვენ თუ მივახციეთ იმას, რომ 7 წლის განმავლობაში ჩვენმა ოპონენტებმა დაიწყეს საუბარი უმუშევრობაზე, სოფლის მეურნეობაზე, ჯანდაცვაზე, ეს არის მისასალმებელი, იმიტომ რომ საქართველოში პოლიტიკური კულტურა იზრდება